დილამშვიდობისა დღეს 15 იანვარია სამშაბათი და ერთსულოვნების ეთერში განთიადის დროა მომდევნო საათნახევრის განმავლობაში თქვენთვის რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ. სანამ გადაცემის ანონსს წარმოგიდგენდეთ, ტრადიციულად დღევანდელი დღის საეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია წმინდა სერაფიმე სარავლს მოიხსენიებს, ასევე მოიხსენიებს წმინდა სილიბისტროს რომის პაპს და წმინდა მღვდელმოწამე თეოგენეს ჩვენ წმინდანების მფარველობას და შემწეობას გისურვებთ. ახლა კი რაც შეეხება დღევანდელ სტუმრებს. ტრადიციულად პირველი რუბრიკის სტუმარი იქნება დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური, რომელიც ისაუბრებს ჯვრისწერის საიდუმლოს შესახებ. და 2014 წლის 1 მარტამდე გაცემულ მართვის მოწმობებს, გარკვეული კატეგორიის მართვის მოწმობებს იურიდიული ძალა 2019 წლის 1 მარტამდე შეუნარჩუნდებათ. ამ თემაზე უფრო ვრცლად მომსახურების აგენტოს დირექტორის მოადგილე ბატონი იმედა მაკასარაშვილი ისაუბრებს. თეონა დვალი უცხოეთში მოღვაწე ქართველი სოპრანო იქნება ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ მისი შემოქმედებისა და სამომავლო გეგმების შესახებ ვისაუბრებთ და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი გოგიტა თოდრაძე. როგორც იცით, საქსტატმა წლის ბოლოს ახალი სტატისტიკა გამოაქვეყნა, შეაჯამა და გამოაქვეყნა, უფრო ვრცლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ასეთი იქნება 15 იანვრის დილის განთიადი, მალე მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწურები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. გიჩხი გეროდეს მე ცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს.
ეკლესიური შემორჩენილი მოძღვარი მართულო კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა რომ სიყვარული უფრო ძლიერია ვიდრე ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა წმინდა ბარბარას სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. დილამშვიდობის დაგულოცეთ. გაიხარეთ, ერთმა დაგულოცოთ. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის ჯვრისწერის საიდუმლო. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ 19 იანვრამდე მსგებსის პერიოდში აკრძალულია ჯვრისწერა. რატომ არის აკრძალული? რას უკავშირდება ეს აკრძალვა? ხო, აკრძალული კი, არ არის ჯვრისწერები მიღებული მიზანშეწონილი არ არის ეკლესიური წესით და როქში მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოდი ესე მიულოცავ შოუბას ახალ წელს და ღმერთმა მოგცეს რაღაცა ესეთი სულიერი სიმშვიდე, რომელსაც შეუძლია ჩვენი შინაგანი მდგომარეობა რაღაცნაირად გაამდიდროს, რაც ჩვენ გვჭირდება. აი სიმშვიდე, ერთმანეთის მოსმენა, ერთმანეთის სიყვარული და ზუსტად ეს ის თვისებებია, რომელიც კავშირშია, პირდაპირ კავშირშია ოჯახთან, ჯვრისწერასთან, აი წარმატებულ ურთიერთობასთან, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით, რაც დღეს არის, აი ჯვრისწერასთან დაკავშირებით, კიდაც ურთიერთობასთან დაკავშირებით და საერთოდ გარემოს აი დაძაბულ ფონს რაც ქმნის, ეს არის ის, რომ ჩვენ გვიჭირს ერთმანეთის მოსმენა. და რა ვიცი, აი ამ მიმართულებით ფიქრობ ძალიან კარგი იქნება თუ წავიყვანთ ზუსტად ამ თემას ამ მიმართულებით თუ განვავრცობთ. რაც შეეხება ამ აკრძალვას, ორი სიტყვით ვიტყვი, რომ ეს ორი დღესასწაული ნათლისღების შობისა და უკაცრავად შობისა და ნათლისღების დღესასწაული ეკლესია ამ ორ დღესასწაულს დღესასწაულობდა ერთად. ეს იყო ერთი პროცესი და ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე რაღაცა დიდი პროცესი, რომელსაც თავისი საკითხავით, ლიტურგიკური მსახურებით დიდ ყურადღებას აქცევდა ეკლესია ჩვენ მიგუმართავდა ამ დღესასწაულისთვის. ამიტომ ბუნებრივია ეკლესიური დღესასწაული, ეს არის რაღაცა ძალიან დიდი და მთავარი, რომელიც არ უნდა დაიჭრიოს სხვა, ვთქვათ, ნაკლებ მნიშვნელოვანით. ამიტომ ჩვენ ხო ესე ვართ ეკლესიური ადამიანი ესეა, რომ ის ღმერთზეა მიყურადებული და ღვთიდან გამომდინარე უფლის ნება და უფლის ვთქვათ არ ჩრდილავს თავისი რაღაც დღესასწაულით, უფლის ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ამიტომ აქ იყო ეს ნიუანსი, რომ იყო დღესასწაული, ამ დღესასწაულის ირგვლივ უტრიალებდა მთელი მართლმადიდებლური სამყარო და შემდგომ ეს დღესასწაული გადადიოდა და უკვე ადამიანი იწყებდა თავის პირად ცხოვრებას უფლის ნებიდან გამომდინარე და შემდგომ უკვე დაშვებული იყო ეს ჯვრისწერა და ხინი და ასე შემდეგ. თან არ თუ ისე გრძელი პერიოდია, რომ ადამიანმა ვერ მოიწვიოს ახლა. თან, ხო, მოთმენაზეც არა, როდესაც ადამიანი ჩართულია ამ პროცესში, ხო, ბუნებრივია ეს არ არის რთული. მოსათმენიც არაფერი არ არის, იმიტომ რომ იმდენად აი წარმოიდგინეთ, ისეთ მნიშვნელოვან რაღაცას აკეთებ შენ ცხოვრებაში, ჯვრისწერა, ეს არის ფაქტიურად აი თუ ვიტყვით, რომ ნათლობა არის დაბადება, ჯვრისწერა არის შენ მეუღლესთან ერთად დაბადება. და ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი. შეიძლება დაიბადო და რაღაცა, ანუ შენი დაბადება მარტო ცხოვრების, ესე ვთქვათ, მდგომარეობა შეიძლება იყოს უფრო ნაკლები ხანი, ვიდრე შენ მეუღლესთან ცხოვრების პერიოდი, ხო? ამიტომ არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეხლა იბადები შენ მეუღლესთან ერთად. შენი მეუღლე იბადებით ქრისტეში, გესმით? ანუ ჯვრისწერა ბევრად მნიშვნელოვანია შეიძლება რაღაც მომენტში ამ დაბადებაზე.
ამიტომ თუ კი ჩართული ხარ და მიმართული ხარ უფალზე, რომ აი უფალმა უნდა მოგწეს მადლი, წყალობა, სიმშვიდე, სიყვარული, რომ განავრცოს შემდგომ ეს ურთიერთობები, ხო? ბუნებრივია მიყურადებული ხარ და გაფაციცებული ხარ, რომ აი ეს პროცესი კარგად ჩათავდეს, რომ აქედან გამომდინარე მე უკვე დაიწყო ეს ურთიერთობა, გესმით? აი რას გეტყვის, რას მიგანიშნებს, იმიტომ რომ როგორი რაღაცა იცით, ჩვენ ხო წესით, ხა წესით ესია, არასწორადაა განვითარებული, რომ ვირჩევთ მეწყვილეს, თქვათ, ყველაფერს მოვაგვარებთ, დაწყებული სუფრიდან დამთავრებული ბოლო რაღაცა ხელსაწმენდი როგორ უნდა იდოს და ბოლოს ვათანხმებთ უკვე ყველაფერს მამაო იქნება აი ცოტა ესე გადმოგვიტანოთ, იმიტომ რომ იქ ვერ ვასწრებთ სტილისთან მისვლას. ხო? მაგრამ ეს ხო რეალურად არ არის სწორი მიდგომა, ხო? ჩვენ პირიქით უნდა ვიყოთ. არჩევამდეც კი სანამ ავირჩევთ ამ ადამიანს, ხო? შინაგანად ჯერ ჩვენი თავი უნდა გვაპოვნინოს ღმერთმა, ხო? ჩვენ უნდა გავიგოთ ჩვენ რა გვინდა, ჩვენ რისთვისა ვართ მოწოდებული. მე ამ გზაში თანამგზავრი უნდა ვიპოვოთ და ამ თანამგზავრთან თანაცხოვრების დაწყებამდე ჩვენ სულ მიყურადებული ვართ მამას, ანუ უფალს, რომ აი რას მიგვანიშნებს, ეს არის თუ არა ის, ხო? ჩვენ კი ვიგზენით, რომ ეს ის არის, ვთქვათ. მაგრამ ღმერთმა ხო უნდა გვანიშნოს, რომ ეს ის არის ნამდვილად. აი, წარმოიდგინეთ, მთელი ეს მარხვის პროცესი თუ ეკლესიასთან ურთიერთობის თუ ღმერთთან თუ მოძღვართან, ეს არის შინაგანი კითხვა, რომ უფალო მაპოვნინე ეს ადამიანი, ან თუ ვიპოვე ეს ის არის თუ არა ეს ადამიანი და თუ კი ვიცი რომ ეს არის, მაშინ ღმერთო აი დაგვილოცე ჩვენი მომავალი გზა. გესმით? ამიტომ ეს მარხვა ეს უნდა იყოს აი ეს უნდა იყოს და თუ ესე მიუდგები, ხო, ბუნებრივია არ ელოდები რომ დროზე ერთი დამთავრდეს ეს მარხვა, ხო? არამედ ელოდები რომ კითხვებზე პასუხები მიიღო, იმიტომ რომ შენ დაგჭირდება ის გზაზე. იმიტომ რომ გზა ძალიან დიდია, ძალიან დიდი ესე ვთქვათ სირთულეები მოგვიწევს, ხო? ბუნებრივია ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც ვეხიდებით ერთმანეთს და მაგრამ ჩვენ წინ ძნელი გზა გვაქვს. იმედია ყველასთვის გრძელი იქნება ეს გზა. ამიტომ აი ესე მიუდგებით, რაღაცა დაშვებული და მერე დაუშვებელი და რაღაცა აკრძალვა და ბევრად ღრმა არის და ბევრად მნიშვნელოვანი. მამაგურა, ჯვრისწერა არის ერთ-ერთი საიდუმლო და ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ადამიანის ცხოვრებაში. თუ აი რატო ქვია ჯვრისწერა? ჯვარი ერთ ადამიანთან გასაგებია როგორც რასაც ნიშნავს, მაგრამ რატომ ასოცირდება ჯვარი? რატომ ფიგურირებს აი ამ მოვლენაში ჯვარი? კი, ძალიან კარგი კითხვაა. რომ გავიგოთ ჯვრისწერა რა თვისებებს, რა მნიშვნელობას ატარებს, აუცილებელია ის თქვენ სწორედ ბრძანეთ ჯვრის როგორ ვთქვათ, შინაგანი განვიცადოთ რა არის ჯვარი, ხო? ჩვენ აი მაგალითად რომ ვიკითხოთ ახლა მართლმადიდებლებში, ქრისტიანებში, რომ ვიკითხოთ, მაგალითად ჯვარი რა არის, ალბათ მეტნაკლებად ყველა გვეტყვის, რომ ეს არის ადამიანის უფლისადმი დამოკიდებულება და მოყვასისადმი დამოკიდებულება, ეს გადაკვეთა არის ჯვარი. და რო ვკითხოთ, რომ აბა რამდენი მიმართულება აქვს ჯვარს, შეიძლება უმეტესობამ გვიპასუხოს, რომ ორი მიმართულება აქვს, ხო? მაგრამ თუ დავფიქრდებით, ხო, ჯვარს აქვს სამი მიმართულება. და ეს მიმართულება არის შინაგანი მდგომარეობა, შენი შინაგანი მიმართულება. იმიტომ რომ ჯვარზე შენ თუ არიყავი, თვითონ ჯვარი არაფერს არ ნიშნავს. გესმით? ცალკე აღებული ჯვარი, ესე შენთვის არაფერი არ არის. შენ თუ არ ახვედი ჯვარზე, შენ თუ არ ზიდე ჯვარი, შენ თუ არ იტვირთე ჯვარი, გესმით? ჯვარი შენთან ერთად უნდა გაიგივეო, ასე ვთქვათ რა. ხო, სწორედ გესმით, რასაც ვამბობ, ანუ არის მიმართულებები, მართალია, მაგრამ ეს მიმართულებები იწყება შენგან. მაგრამ შენ თუ არ მიხვდი, შენ ჩვენგან დამოუკიდებლად ეს არ ხდება. ხო, ეხლა ეს რას ნიშნავს? აი მაგალითად, ჯვარს, ესე ვთქვათ, თუ ავიღებთ, რომ ეკლესია არის, მოდი ვთქვათ, აი რაღაცა საღვთო სიყვარულის სასწავლებელი, ესე დავარქვათ. ეს არის სიყვარულის სასწავლებელი, სადაც სწავლობთ, ვთქვათ, მოყვასის, ღმერთის და საკუთარი თავის სწორ სიყვარულს. ხო, სწორია? იმიტომ რომ სიყვარულს შეიძლება გეგონოს, რომ გიყვარს შენი თავი და დღე და ღამე არ აკლებდე ფუფუნებას, მაგრამ საბოლოო ჯამში მიხვდი, რომ შენი თავი დააზიანი ამით რა. ამიტომ სწორად სიყვარული არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე ეკლესია ამას გვასწავლის. ეკლესია არის ზუსტად აი საღვთო სიყვარულის სასწავლებელი, სადაც სწავლობთ სწორ სიყვარულს უფლისა, სწორ სიყვარულს მოყვასისა და სწორ სიყვარულს საკუთარი თავისა. მაგრამ საკუთარი თავიდან იწყება ყველაფერი. იმიტომ რომ საკუთარი თავის გამოძიებაა. აი ახლა ნათლისღება მოდის და ჩვენ ვნახავთ, რომ იოანე ნათლისმცემელთან მიდის ადამიანი, ანუ იოანე ნათლისმცემელთან მიდის სამყარო. და იოანე ნათლისმცემელს წმინდა გარკვეული ნაწილი ეძახის უწოდებენ განხორციელებულ სინდის. ხმა მღაღადებისა უდაბნოსა შინა. ეს არის ჩვენში ხმა.
ძალიან რო არ გამიგრძელდა საკეთ რომ არ გადაუხვიოთ, შინაგან ხმასთან კონტაქტი და შინაგან ხმასთან ურთიერთობა და აი ამ ხმის როგორ თქვა გამოზრდა ეკლესიურ კონტექსტში, ეკლესიურად ღმერთთან ერთად, სახარებაზე, სწავლებაზე, ეს არის ყველაზე დიდი ამოცანა ადამიანის. ეს არის ზუსტად ის, რომ ჩვენ ვიღებთ ჯვარს, ანუ ვდგებით იქ, სადაც უნდა დავდგეთ. ვპოულობთ ჩვენ თავს. აი უკვე ჩვენ თავს რო ვპოულობთ, აი უკვე მერე ჩვენ კონცენტრირდებით მე რა მინდა კი არა, უკვე მას რა უნდა, აი მოყვასზე, ღმერთზე. გესმით, ჯერ ვპოულობ ჩემ თავს, მერე ვიწყებ ურთიერთობას მოყვასთან და რა თქმა უნდა ღმერთთან. აი ეს უკვე არის ჯვარი. აი ამ გადასახედიდან თუ შევხედავთ, ჩვენ აუცილებლად თანამეგზურად ყავს ადამიანი, რა თქმა უნდა, ეგ თეთრი ესე ვთქვათ, ორი გზა ვიცით ხო, ჩვენი ამ შემთხვევაში ბერმონაზნულს არ გულისხმობთ, გულისხმობთ ვთქვათ საეროს, ოჯახს, მაგრამ იქაც ერთგვარი ჯვრის წერაა ტრაპესთან, ქრისტესთან. ამიტომ ურთიერთობა მაინც ესე ვთქვათ, მარტო მაინც არ ხარ. აქაც პოულობთ ადამიანს, რომელიც აი ჩვენ უკვე თუ ჩვენი თავი ვიპოვეთ, აი ჩვენ თუ არ ვიცით, ჩვენ როგორები ვართ, რა გვინდა, რა საერთოდ რა მიმართულებით მივდივართ, ძალიან ძნელია იპოვოთ თანამგზავრი, ხო ხვდებით? ამიტომ შენ უნდა გაიგო ჯერ საით მიდიხარ და უნდა მიხვდე და ეძებო ეს ადამიანი, ვინც შენი თანამგზავრი იქნება, იმის მიხედვით შენ რა გეგმები გაქვს, ხო სწორია? მაგრამ შენ თუ არაფერი ეს არ იცი და შენ ეძებ უბრალოდ ლამაზ ადამიანს, ან სასიამოვნო ადამიანს, მოკლედ შენი შინაგანი განწყობები არის, რომ მე გამოვიყენო, მე ასე ვთქვათ, მოვიხმარო ეს ადამიანი, მე გავილამაზო ჩემი, ასე ვთქვათ, ოჯახი, დედას რა უნდა თუ მამას რა უნდა, მაშინ ჩათვალეთ, რომ დაკარგულია ყველა. აზრი არ აქვს ამ დროს არც ჯვრის წერას. ამიტომ აი ეს ორის ერთობა ერთმაც და მეორემაც თუ იციან თავისთავი შინაგანად, ხო მეტნაკლებად რა თქმა უნდა, ხა ბოლომდე თავის თავს ვერ გამოიცნობს, მაგრამ იცის გარკვეული კონტურები რო იტყვიან, საით მიდიან და მათ ერთმანეთი იპოვეს, აი ერთად ჯვრით, უკვე ერთად ადიან ისინი ჯვარზე, იმიტომ რომ ერთი გზა აქვთ. მერწმუნე თუ მათ ერთი გზა არ აქვთ, ისინი ერთად ჯვარს ვერ დაიწერენ. ეს ნუ პირობითად ვერ დაიწერენ, მაგრამ მთავარი არსი დაირღვევა. ამიტომ აი ეს ჯვრის სიმტკიცე ზუსტად თანამოაზრეობაში არის. სწორედ ეს მინდოდა მამაკურამ მეკითხა, რა მოვალეობები ეკისრებათ ადამიანებს, რომლებიც ერთად ჯვარს იწერენ. ჩვენ ახლა ხანს გამოვედით ამ კომუნისტური წყობიდან, მაშინ არ იყო ეს ჯვრის წერა იმდენად ფაქტურად არავინ არ იწერდა ჯვარს, ამ ჩემი მშობლების თაობა, ერთი-ორი ადამიანი მოიძებნება ალბათ, ვინც ჯვარი დაიწერა. რა განსხვავებაა მათ ოჯახებსა და ჯვარდაწერილ ოჯახებს შორის? ან თუ შეუძლიათ მათ უკვე ჩვენ ბევრი მაგალითი გვინახავს, როცა შვილიშვილები ყავთ და ეხლა იწერენ ჯვარს. ზოგი ამბობს, რომ რა აზრი აქვს ეხლა უკვე ჯვრის წერას, ანუ დაგვიანებული არის ჯვრის წერა, თუ აქვს ამას თავიდან უნდა იყოს აუცილებლად? იცით რა, კიდევ ვიძახი ჯვრის წერა როგორც ასეთი რიტუალი, ხო, თავისთავად აქამდე არ უნდა მივიყვანოთ, ანუ რიტუალი კი არ არის მთავარი. რიტუალი დღეს ძალიან ბევრი სრულდება. ნათლობა დღეს ძალიან ბევრი სრულდება, მაგრამ რიტუალი ხო არ არის მთავარი. რიტუალი არის საიდუმლო, აი, როგორ ვთქვათ, ერთი მხარე აისბერგის რაღაცა ნაწილი, რომელიც ჩანს. მაგრამ ამის გარდა არის ღრმა შინაარსი, რომელიც აძლიერებს ადამიანს, რომელიც რეალურად ძალას აძლევს. ანუ ნათლობას ვერ ექნება მნიშვნელობა, თუ კი ნათლობის არსს არ ჩავწვდით. ჯვრის წერას ვერ ექნება თავისი ძალა, თუ კი ჩვენ ჯვრის წერის ძალას არ ჩავწვდით, ესე ვთქვათ, მნიშვნელობას არ ჩავწვდით. მაგალითად, ქრისტე ადარებს საკუთარი თავისა და ეკლესიის ურთიერთობა ჯვრის წერას, როგორც მე დავდეო თავით ეკლესიისთვის, ამის შექმნი რას ნიშნავს ეკლესიის შექმნა, ხო? მოვიდა ადამიანთან, მოусმინა ადამიანს, განკურნა ადამიანი, მოემსახურა ადამიანს, მოკვდა ადამიანისთვის და აი ამ სისხლზე დაამყარა ეკლესია. ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? ასეთივე თავგანწირვა რო იყოს. ასეთივე თავგანწირვა თუ, ანუ ესე იგი თავგანწირვაა. მაგრამ ეს თავგანწირვა, კაი, გავანებოთ, ეხლა სისხლზე არ წავიდეთ. მარტივი რაღაცა ვიყოთ, მოსმენა, აი ყველა თქვენ თქვით რომ რა არისო ჯვრის წერა. ყველაზე მთავარი არის მოსმენა. აი ჩვენ ხო თქვით რომ ჩვენ ადამიანმა უნდა იპოვოს თავის თავი. და თუ მეორე პლანში გადავიყვანთ რომ ეხლა ჩვენ ვეძებთ ადამიანს, ვინც გვინდა რომ ამ გზაში გამოგვადგეს, ჩვენ ვიწყებთ მოსმენას. აი მაგალითად როგორ მომეწონოს შეიძლება გოგო რომ მოусმინო მას, ხო რაღაცა აი მისი აზრი მომეწონა, მისი გამოთქმა, მისი ჩამოყალიბებული რაღაცა მიმართულება, თქვათ რაღაცა პატრიოტული იქნება თუ საეკლესიო თუ ნებისმიერ საგანზე, ხო
მისი აზროვნება მომეწონა და მოусმინე. აი ვიწყებ მოსმენას, ხო? იგივეა ოჯახშიც. ჩვენ როცა ოჯახდებით, ჩვენ თავიდან კი უსმენთ ერთმანეთს, სანამ პაემაზე დავდივართ, მაგრამ მე უკვე ოჯახში რომ სამზარეულოში შევაქალი, მე იმის მოსმენას ვაჩე აღარ უსმენთ მას, იმიტომ რომ უკვე მოვიპოვეთ. ამიტომ ყველაზე დიდი ტრაგედია ეს არის, საერთოდ საზოგადოებაში ჩვენ ერთმანეთს ნაკლებად უსმენთ. შვილებთან ურთიერთობაშიც. ეხლა ჩვენ ხშირად საუბრობთ ბავშვის აღზრდაზე, ხო? და ჯვრისწერა საიდან იწყება? რეალურად იწყება, მე როგორ გავიზარდე, მამაჩემს და დედაჩემს როგორებს უყურებდი და ზუსტად ესეც ვეძებ მე უკვე დაახლოვებით ყოველ შემთხვევაში. ამაზე ვკონცენტრირდები, ესაა ჩემი, რა ვიტყვან, რაღაცა შაბლონი ერთგვარად, ხო? ამიტომ ჩემი ჯვრისწერა იწყება, მე როგორ მომაწოდეს ეს საიდუმლოა. ნუ საიდუმლო პირობითად ოჯახი როგორ მომაწოდეს, ხო? როგორი აღქმა აქვს ადამიანს ბავშვებში. ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოსმენას. ერთმანეთ კიდე არის ესეთი ნიუანსი, ჩვენ თავიდან მოპოვებას ვცდილობთ ერთმანეთის, ხო, რომ რაღაცა მოვაწონო თავი, რაღაც გულებით დაუწერო, რაღაცა ან სანთლებით გავახარო. ანუ ეს რა პროცესია? ეს არის მოვიპოვო ჩემი მეორე ნახევარი. მაგრამ ეს მოპოვების პროცესი ჯვრისწერის მერე მთავრდება. იმიტომ რომ მოვიპოვე უკვე. და ხშირ შემთხვევაში ვეღარ ინარჩუნებენ ამ მოპოვებას. ეს არის დიდი კატასტროფა. ასევე ხა ძველი თაობა მკითხეთ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ტრადიციული რო იტყვან ეს მოგცა ჩვენმა წინა თაობებმა, რომ ოჯახი არის სიმტკიცე ოჯახი, მაგრამ იქვე იყო ღალატი. როდესაც კაცები ჩვეულებრივ ამბად თვლიდნენ, რომ ქალებიც ჩვეულებრივ ამბად თვლიდნენ კაცებს. სხვადასხვა მე სუფრაზე მოხდი რამდენიმეჯერ და იქ იყო საუბარი, რომ მე რა კაცია ეხლა უნდა ხო ეს ტრაგედია, აი ამაზე ხშირად უნდა გავუსვათ ხაზი, რომ ეს არ შეიძლება, როგორ შეიძლება ჩვენ ვართ თანასწორი. სიყვარულის ყველაზე დიდი, ანუ ოჯახის ყველაზე დიდი მსხრევა ეს არის ღალატი. ეს არის ყველაზე დიდი ბზარი, ეს არის რაღაცა ისეთი, რასაც შინაგანათაც ანგრევს ადამიანს და ბუნებრივია მეორე ნახევარსაც. ფაქტიურად კაცი თუ ქალი მნიშვნელობა არ აქვს, რომ ღალატობს ქმარს, ის ქალიც ღალატობს მასთან ერთად ქმარს. იმიტომ რომ ისინი ერთნი არიან. ამიტომ ეს მიდგომები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა კარგი, რაც მნიშვნელოვანი იყო ეს, თქვათ რაღაცა პოსტულატები თუ ცხოვრების, მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი ძველ, ასე ვთქვათ, ჩვენ წინა თაობებში, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მას ესეთი შინაგანი განწყობა შეიძლება ან თავისუფლებდა, რომ შეიძლება წახვიდე და თქვათ უცხოეთში რაღაცა მოიარო, არასდროს არ უღალატიათ თავისი მეუღლისთვის და ისინი ინარჩუნებდნენ ერთგულებას. ღირსეული ადამიანები ყოველთვის შეებადებიან ერთგულება. ერთი გული აქვთ. და მე თუ გულით სხვასთან ვარ, ბუნებრივია ღალატობ შენს და შენს ღალატობ მე. ჯვრის აყრაზეც უნდა გკითხოთ, მამა, ხშირად ხდება ხოლმე, რომ ჯვარს აიყრიან, მერე მეორედ დაიწერენ, შეიძლება მეორედაც აიყარონ, მერე მესამედაც დაწერის კურთხევაზე იხვეწებიან, რომ მამა მოგვეცით კურთხევა, რომ მესამეჯერ დავიწეროთ. ეს ადამიანები საერთოდ თუ იცით ხდებიან ამ ჯვრისწერის საიდუმლოს? თუ უბრალოდ თეთრი კაბის ჩაცმა ხშირად მოსწონთ გოგონებს, თუ რა ხდება ვერ გავიგე. იცით რა არის, როდესაც ესეთი რეალობა მე ვერ დავიწყებ საუბარს იმ ადამიანებზე, რომ ვინც ვერ ხვდება ამას და როგორ ვერ ხვდებიან და როგორ შეიძლება, იმიტომ რომ მე ვარ მღვდელი და მე ვარ იმ წიაღის წარმომადგენელი, რომლის პირდაპირი მოვალეობაც არის, რომ ზუსტად გავაგებინო ადამიანებს, გავაგიებინო ჩემ რეალს, რომ რა არის ჯვრისწერა. მე თუ ვერ ჯვრისწერა. მე თუ ვერ ხსნი, რომ არსია მნიშვნელოვანი და არა ფორმა, მაშინ ეს ჩემი პრობლემაა. ამიტომ მე ჩემ პრობლემას უფრო ხედავ აქ. მაგრამ ნუ ბუნებრივია ეს დღეს ესეთი რთული და არასასიამოვნო რეალობაა, რომ სურათის გადაღება და რიტუალი უფრო მნიშვნელოვანია და ეს რიტუალი უფრო ცხოვრებიდან გამომდინარე, იქ არ ვიცი, სოციალურ სივრცეში უნდა განთავსება თუ რეალურად ადამიანი გამოდის, რომ ცხოვრობს სხვისთვის. სხვისთვის სურათი თქვათ კარგია, როდესაც ჩვენ სურათს გამოფენ და რაღაცა გულშემატკივრობს ადამიანი. ეს ძალიან ნორმალური პროცესია არის ადამიანი, ჭირდება ადამიანს ეს, მაგრამ ამით რო ცხოვრობ, რომ შენ ფაქტიურად ეს რაღაცა ინტიმური ზონა შენთან დარჩენის, შენ მეუღლესთან მარტო დარჩენის, თქვენი განმარტოვების არ არსებობს და სულ ყველაფრის განზოგადება გინდა და რაღაცა ესეთი სხვისთვის ცხოვრობ, მაშინ ეს ძალიან რთულდება. ამიტომ ეს ყველას ტრაგედია. მე ზუსტად ტრაგედია, იმიტომ რომ არასწორი მიდგომიდან იწყება შემდგომ უკვე არასწორი შედეგები. თავიდანვე თუ ჩვენ ჯვრისწერას უდგებით, რომ ლამაზი ჯვრისწერა იყოს, ძალიან კარგია, მაგრამ თუ ჯვრისწერის შინაარსის სილამაზე არ ვიპოვეთ და მართლა რაში გვჭირდება ეს ჯვრისწერა, ხო, ბუნებრივია
ვერაფერს კარგს ვერ მოგვიტანს ეს. არ უსმენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მამაკაცები რატომღაც აი იმ ფრაზებს ძალიან ესეთი გულდასმით უსმენენ ხოლმე, როდესაც მოძღვარი ამბობს, რომ ქალი ცოლი უნდა იყოს ქმრის მონამორჩილი და არასწორად იგებენ ხოლმე ყოველთვის. და მე ზოგჯერ ხდება, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე ეუბნებიან, აი ხო გახსოვს მოძღვარმა რა თქვა, რომ ქალი უნდა იყოს ქმრის მონამორჩილი. მანამდე რა წასაკითხე იმას არავინ არ უსმენს. სამწუხაროდ კი არა და ამ დროს მანამდე არის რომ როგორც მე თქვენთვის თავი გავწირე და აი იგივე ვალდებულებები ეკლესიას მე შევეწირე იმისთვის რომ ეკლესია არის ოჯახი თქვათ ეკლესიას რატო ეძახიან ოჯახს რომ ქრისტე ამბობს რომ ზუსტად მე როგორც დავაარსე ეს ეკლესია ზუსტად და შევწირი ამ ყველაფერს თავი ზუსტად ესეთივია თქვენი ოჯახი და თუ ოჯახი შეიქმნა და იქ თავგანწირვა არ არსებობს მაშინ ჩათვალეთ რომ ეს ოჯახი ფორმალურადაა შექმნილი და ქაღალდზეა შექმნილი. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით რომ ოჯახი დღიდან შექმნისა ის ხორცს ისხავს და შენდება ასე ვთქვათ, როგორც ოჯახი. რეალურად სიყვარული იწყება და არ მთავრდება, სიყვარული შენდება და სიყვარულის შენება თუ გაჩერდა, დამთავრებული ამბავია იქ აზრი არ აქვს ვინ ვის რას აყვედრის. და ამიტომ მე მგონი ყველა ნენელა ხვდება რომ ეს დაყვედრებით და მოусმენლობით და რაღაცა ერთმანეთის მოხმარებით ცხოვრება რეალურ შედეგამდე არ მიდის. მართალია ჩვენ მწარე შედეგებზე ვხედავთ ამ სუდ ასე ვთქვათ, მწარე არასწორ ქცევებზე ვხედავთ მე მწარე რეალობას, მაგრამ იმედია ვხედავთ და ხვალდაზე რეალურად მივხვდებით, რომ ეკლესია არის საღვთო სიყვარულის სასწავლებელი, სადაც შეგიძლია ადამიანმა ისწავლო სწორი სიყვარული. ღვთის სწორი სიყვარული მოყვასის და სწორი სიყვარული საკუთარი თავის და ეს აი ამ სასწავლებელში თუ შენ მოხვედი და დაიწყეს სწავლა მერწმუნეთ რომ ზუსტად გეცოდინება როგორი მეგობარი ყავდეს როგორი მეუღლე და რას უნდა ეძებდე როგორ უნდა აშენებდე ამ ურთიერთობებს და საერთოდ ეს არის ეკლესია არის სწორი ურთიერთობების სასწავლებელი ასევე რომ სწორი ურთიერთობები შენდება მოსმენით, მოთმენით, გაცემით, პატივისცემით, თავგანწირვით, ერთგულებით და აი ეს გვჭირდება ჩვენ ეკლესიისგან. ამიტომ დავდივართ ჩვენ ეკლესიაში და არა იმიტომ რომ რიტუალებში დავესწროთ და აღრიცხვაში მოვხვდეთ და სტატისტიკა და რა ვიცი სტაჟი და დამსახურების მიხედვით მოგვეგოს. ჩვენ ვუსურვოთ ყველა წყვილს რომ მათი ცხოვრება ის გრძელი ცხოვრება ყოფილიყოს ღირსეული და ერთად ეციდო ჯვარი მე არ მინდა დავთრგუნო ხა ის წყვილები რომლებიც დაშორებულებენ ერთმანეთს და ახალი ცხოვრების დაწყება უნდათ მათ ეკლესია აძლევს იმის საშუალებას რომ ხელმეორედ დაიწერონ ჯვარი და კიდევ ერთხელ სცადო ბედნიერი ოჯახობა ასე ვთქვათ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. სტუდიაში სტუმრობისთვის შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს რომ წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ 9 საათიანი ლოცვის შემდეგ მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით და გველოდეთ. დიდება მაღალთაში ნომერცო ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემივანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ
მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და გამწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Amen.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მომდევნო სტუმრით, რომელიც გახლავთ საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი გოგიტა თოთრაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მიესალმები ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. როგორი იყო 2018 წელი? თქვენ შემაჯამებელი ბრიფინგი გქონდათ 10 იანვარს და შეაჯამეთ 2018. ჩვენთან ერთად კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, როგორი იყო. მაყოფილი ხართ? მაყოფილი ვარ თუ არა, ეს ალბათ საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს. ჩვენ გამოვაქვეყნეთ ის მონაცემები, რაც ასახავდა არსებულ სიტუაციას, ამ შემთხვევაში 2018 წელს განვითარებულ მოვლენებს. რამდენიმე მაკროეკონომიკურ მაჩვენებელს შევეხები. დავიწყოთ ეკონომიკური ზრდით, როგორც მოგეხსენებათ 2018 წლის 11 თვის საშუალო ეკონომიკური ზრდა 4.7%-ის ფარგლებშია. წლის მაჩვენებელი ჯერ არ დასრულებულა 30 იანვარს 31 იანვარს გამოქვეყნდება ჩვენს მიერ. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ თუ თვეების განმავლობაში დავაკვირდებოდით ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს, საკმაოდ დიდი ცვალებადობა ახასიათებდა, მაგალითად ყველაზე დიდი ზრდა დაფიქსირდა გასული წლის განმავლობაში მაისში, სადაც 7.5%-ს მიაღწია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა, შედარებით დაბალი ტემპი შეინიშნებოდა აგვისტოში 2%-ის ფარგლებში. ანუ რა განაპირობებს ამას? სხვადასხვა დარგში შექმნილი დამატებული ღირებულება. ამ შემთხვევაში ეკონომიკური ზრდაზე დადებითი წვლილის შემტანი დარგების შორის აღსანიშნავია დამამუშავებელი მრეწველობა, კერძოდ მეტალურგია, ასევე ვაჭრობის დარგში განვითარებული მოვლენები, უძრავი ქონებით ოპერაციები და საფინანსო საქმიანობა. მშენებლობის დარგს რაც შეეხება, ის ხასიათდებოდა უარყოფითი წვლილით ეკონომიკურ ზრდაში 2018 წლის 11 თვეში. თუმცა არსებობს რამდენიმე კონკრეტული მაგალითი და შესაბამისად ზოგიერთ თვეში ის საკმაოდ მაღალი მაჩვენებლით ხასიათდებოდა. მეორე მაჩვენებელი ალბათ რომელსაც უნდა შევეხოთ, ეს გახლავთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. 2018 წლის 9 თვის მონაცემებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები წინა წლის შესავის პერიოდთან შედარებით შემცირებულია დაახლოებით 27%-ით. ეს ძალიან ბევრია. საკმაოდ ბევრია, ვფიქრობთ, თუმცა ამას გარკვეული მიზეზები აქვს. ჯერ ერთი აღსანიშნავია ის, რომ 2017 წელს უპრეცედენტოდ დიდი მოცულობა დაფიქსირდა ბოლო პერიოდის განმავლობაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. ამასთან აღსანიშნავია ის, რომ შემცირების მიზეზებს გულისხმობ. აღსანიშნავია ის, რომ მაგისტრალური მილსადენის მშენებლობა დამასრულებელ ფაზაში შედის. ეს აფცირებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობას. მიზეზებს შორის აღსანიშნავია ის, რომ განხორციელდა ინვესტორის მიმართ ვალდებულების შემცირება, რაც გამოსახული იყო დივიდენდის გაცემაში ან სასესხო ვალდებულების დაფარვაში. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ის, რომ უცხოური რეზიდენტის საკუთრებაში არსებული კომპანიების გარკვეული ნაწილი გადმოვიდა ქვეყნის საქართველოს რეზიდენტის საკუთრებაში, რამაც ბუნებრივია განაპირობა აღნიშნული მაჩვენებლის შემცირება. იმპორტ-ექსპორტი როგორია? რაც შეეხება საგარეო ვაჭრობის მონაცემებს, აქ დადებითი ტენდენციები შეინიშნებოდა. მთელი ბოლო წლების განმავლობაში ექსპორტის მაჩვენებელმა მაქსიმალურ ნიშნულს მიაღწია. დაახლოებით 23-24%-ით გაიზარდა ექსპორტის მოცულობა. ამაში განსაკუთრებული წვლილი შეიტანა რამდენიმე სასაქონლო ჯგუფის ექსპორტის მოცულობის და კერძოდ ეს გახლავთ სპილენძის პანები და კონცენტრატები. მინერალური წყლები შედის აქ? რა თქმა უნდა, ყველანაირი პროდუქცია, რომლის ექსპორტიც განხორციელდა. აქვე შედის ასევე მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი, როგორც მოგეხსენებათ, ბოლო გასული წლების განმავლობაში საკმაოდ დაბალი ტემპი ახასიათებდა მსუბუქი ავტომობილების იმპორტს, რომელიც ჩვენ შემდეგ რეექსპორტზე გაგვაქვს მეზობელ ქვეყნებში ძირითადად და აღნიშნული მაჩვენებელი დაახლოებით 80%-ით არის გაზრდილი. მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი, რამაც ბუნებრივია განაპირობა მთლიანი ექსპორტის მოცულობის და ასევე ღვინის ექსპორტი გაიზარდა, ფეროშენადნობების ექსპორტი. ეს აღსანიშნავია ამ დარგებში განხორციელებული მოვლენები. თუმცა იმპორტიც არ ჩამოუვარდება.
რა თქმა უნდა, იმპორტიც დაახლოებით 17%-ით არის გაზრდილი, როგორც უკვე აღნიშნე, მსუბუქი ავტომობილების იმპორტი 2018 წელს 17-თან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ასევე აღსანიშნავია ნავთობპროდუქტების მოცულობის და იმპორტირებული ნავთობპროდუქტების და არის სხვადასხვა სასაქონლო ჯგუფი, რომელიც მაღალი წილით იყო შედარებით წარმოდგენილი 2018 წელს, თუნდაც სპილენძის მადნები და კონცენტრატები. ბატონო გოგიტარ, როდესაც თვალი გადავავლეთ ამ სტატისტიკას, ყურადღება მიიქცია ხელფასების ზრდამ და სამუშაო ადგილების მომატებამ. უნდა გკითხოთ, დაახლოებით საშუალო ხელფასი რამდენია საქართველოში? ბოლო მონაცემების მიხედვით 2018 წლის მესამე კვარტალის მონაცემები უკვე გამოქვეყნებულია. საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 1125 ლარის ფარგლებშია. თუმცა განსხვავება საკმაოდ დიდია სქესობრივ ჭრილში. მამაკაცის ხელფასი 500 ლარით აღემატება ქალების ხელფასს, თუმცა ამას თავისი ახსნავს. რატომ? იმიტომ რომ ხელფასის გაანგარიშებაში მონაწილეობს არა მხოლოდ დარიცხული ხელფასი, არამედ ის ზეგანაკვეთური სამუშაოს შესრულებიდან მიღებული დანამატები, პრემიები, ბონუსები, ასევე არასამუშაო საათებში და არასამუშაო დღეებში მუშაობისთვის მიღებული შრომის ანაზღაურება. ასევე თუ გავითვალისწინებთ მაგალითად იმას, რომ დარგების მიხედვით საკმაოდ დიდია განსხვავება ხელფასებს შორის. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე დაბალი საშუალო თვიური ხელფასის მოცულობა გახლავთ განათლების დარგში, სადაც ქალბატონები შედარებით დიდი წილით არიან წარმოდგენილი. ეს საშუალო მაჩვენებელს აგდებს, ასე ვთქვათ, ქალების შემთხვევაში. გვაქვს მინიმალური ხელფასი, რომელიც სახელმწიფოს აქვს დადგენილი? ამ შემთხვევაში მინიმალური ხელფასი არ არის ამ შემთხვევაში. გავაგრძელებ იმ წინადადებას, ესე იგი, მაგალითად, მშენებლობის დარგში ერთ-ერთი მაღალია ხელფასი 1700-1800 ლარის ფარგლებშია, სადაც მამაკაცები უფრო მეტი წილით არიან წარმოდგენილი და ეს ბუნებრივია სქესობრივ ჭრილში დისბალანსს განაპირობებს. ბატონო გოგიტა, რომელია დარგები, სადაც უფრო მეტ წინსვლას ელოდებით მომავალ წელს? ჩვენ სამწუხაროდ პროგნოზს არ ვაკეთებთ, თუმცა როგორც გითხარით, საკმაოდ დიდი ტენდენციები შეინიშნებოდა დამამუშავებელ მრეწველობაში, ასევე სოფლის მეურნეობის დარგში. ტურისტების რაოდენობის ზრდის კვალდაკვალ ვითარდება და შედარებით მეტი დამატებული ღირებულება იქნება სასტუმროების და რესტორნების სექტორში, ასევე ტრანსპორტის დარგში. ანუ ტურისტების მხრივაც უფრო მეტი წინსვლა გვაქვს, ხო? უფრო მეტი ტურისტის რაოდენობა წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მზარდია და შესაბამისად იზრდება საერთაშორისო ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. აქვე აღსანიშნავია სხვადასხვა მაჩვენებლები, რომელიც გამოაქვეყნეთ 2018 წელს, მაგალითად უმუშევრობა და დასაქმება. უმუშევრობის დონე 2017-ში 13.9%-ის პარალელში იყო, თუმცა 2018 წელს აღნიშნული მაჩვენებელი გარკვეულწილად დაბალია და 9 თვის საშუალო მაჩვენებელი 12.8%-ის პარალელშია. როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული მაჩვენებელი თვითდასაქმებულთა კატეგორიიდან გამომდინარე სეზონურობის ფაქტორით ხასიათდება კვარტალების მიხედვით. მაგალითად, პირველ კვარტალში შედარებით მაღალია უმუშევრობის დონე 14%-ის პარალელში იყო. გამომდინარე იქედან, რომ თვითდასაქმებულთა საკმაოდ დიდი ნაწილი სოფლის მეურნეობის დარგშია დასაქმებული და პირველ კვარტალში აქტივობა ეკონომიკური საკმაოდ დაბალია, ხნათ-ესვასთან დაკავშირებული სამუშაოების გამო. შემდეგ მეორე, მესამე კვარტალში შედარებით იკლებს აღნიშნული მაჩვენებელი, გამომდინარე იქედან, რომ აქტივობა მატულობს სოფლის მეურნეობის დარგში. ბატონო გოგიტა, სტატისტიკის მიხედვით მინუსში იყო მშენებლობა. რამ განაპირობა ეს? ჩვენ ვიცით, რომ ნებართვების გაცემა ცოტა გართულდა. არის ეს ამასთან კავშირში? აქ ორი მნიშვნელოვანი მომენტი უნდა აღინიშნოს. პირველი, ჯერ ერთი 2017 წელს შედარებით მეტი მოცულობის სამშენებლო სამუშაოები განხორციელდა. სხვადასხვა მიმართულებით ეს შეიძლება იყოს ბინების მშენებლობა, ავტომობილების, მაგისტრალების, საავტომობილო გზების, მაგისტრალების, ხიდების და გვირაბების მშენებლობა. ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2018 წელს წინა წელთან შედარებით გარკვეულწილად შემცირდა მშენებლობაზე გაცემული ნებართვების და დამთავრებული
სამშენებლო ობიექტების რაოდენობა, რამაც განაპირობა შედარებით დაბალი ტემპი მშენებლობის დარგში. ვინ ითვლება დღეს დასაქმებულ ადამიანად? ადამიანი, რომელიც სახელმწიფოს ყავს დასაქმებული, თუ ადამიანი, რომელიც თვით დასაქმებულია? შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიხედვით დასაქმებულის ორი კატეგორიაა. ეს გახლავთ პირველი დაქირავებული, რომელთან ურთიერთობაც რეგულირდება ხელშეკრულებით ან კონტრაქტით და რომელსაც მიეცა ან დაერიცხა ხელფასი და მეორე კატეგორია მნიშვნელოვანი წილით არის წარმოდგენილი თვით დასაქმებული. ანუ ეს გახლავთ პირები, რომლებიც მუშაობენ საკუთარ მამულში, რაიმე სახის შემოსავლის ან მოგების მიღების მიზნით, მიუხედავად იმისა, თუ რამდენად საკმარისია მათი არსებობისთვის მიღებული შემოსავალი და მიუხედავად იმისა, ამ მიღებულ შემოსავალს, მაგალითად სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას ბაზარზე გასაყიდად იყენებენ თუ საკუთარი მოხმარებისთვის. ეს თვითდასაქმებულთა კატეგორიაა, რომელიც დასაქმებულებში შედის. დაახლოებით დღეის მდგომარეობით ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობიდან დაახლოებით 1,700,000-მდე გახლავთ დასაქმებულთა რაოდენობა, სადაც 49-50%-ის ფარგლებში მერყეობს თვითდასაქმებულთა წილი. ბატონო გოგიტა, ჩვენ სქესობრივი დისბალანსების საუბრეთ, საინტერესო ასაკი. ძირითადად რა ასაკის ადამიანები არიან დასაქმებულები? შუა ასაკში არიან ძირითადად დასაქმებულები. თუმცა უმუშევრობის დონეს თუ განვიხილავთ ასაკობრივ ჭრილში, შედარებით მაღალია უმუშევრობა 20-24 წლის ასაკში, უმუშევრობის დონე. ხოლო დაბალია საპენსიო ასაკის შემდეგ. ეს განპირობებულია თუნდაც იმის გამო, რომ უმუშევრის განმარტება მდგომარეობს შემდეგში. უმუშევრად ითვლება ადამიანი, რომელიც გამოკითხვის წინა 7 დღის განმავლობაში არ მუშაობდა 1 საათითაც კი ეძებდა სამუშაოს გასული 4 კვირის განმავლობაში და იმავდროულად მზად იყო მუშაობის დასაწყებად მომდევნო 2 კვირის განმავლობაში. ანუ პიროვნება შეიძლება არ მუშაობდეს, მაგრამ თუ არ ეძებს ის, ან მზად არის მუშაობის დასაწყებად, ამ შემთხვევაში ის არათუ უმუშევრად ითვლება, არამედ ეკონომიკურად არააქტიურ მოსახლეობად ითვლება. სწორედ ეს განაპირობებს უმუშევრობის დაბალ მაჩვენებელს თუნდაც 65 წლის ასაკის ზემოთ. დიასახლისების შემთხვევაში ისინი ხშირ შემთხვევაში არ ეძებენ სხვადასხვა მიზეზის გამო და აქედან გამომდინარე ეს არათუ უმუშევრობის დონეს წევს, მაგრამ არამედ ეკონომიკურად არააქტიურობის დონეს მაჩვენებელს. და ასეთი მაჩვენებელი, ანუ პროცენტულად რამდენი არიან ესეთი ადამიანები? მაგალითად შრომის უნარიანი, მაგრამ მაგალითად დაახლოებით 1 მილიონის ფარგლებში გახლავთ ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობის რაოდენობა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. იმედია ამომწურავი იყო ჩვენი საუბარი. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენოთ, რომ ბატონი გოგიტა თოდრაძე გახლდათ ჩვენი სტუმარი, საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი და ახლა ჩვენს ეთერში რუბრიკის დროა. ქეთი ვაშაკიძე, ჩვენი ჟურნალისტი, დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელს გუგა ქაშიბაძეს შეხვდა და ისევ სტატისტიკასთან მივდივართ. გაარკვია თუ როგორი იყო 2019 წლის დადგომასთან ერთად პიროტექნიკით დაშავებული ადამიანების სტატისტიკა. მოდი ერთად ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ეს საოცარი სანახაობა შეიძლება ცუდი შედეგით დასრულდეს, თუ არ გავითვალისწინებთ უსაფრთხოების წესებს, რომელიც ფოიერვერკის ექსპლუატაციაში მოყვანისას უნდა დავიცვათ. 2019 წლის დადგომასთან ერთად ხშირი იყო სასწრაფო და სახანძრო ბრიგადების გამოძახების რიცხვი, რაც პიროტექნიკის არასწორი გამოყენებით იყო გამოწვეული. ახალი წლის სადღესასწაულო დღეები დასრულდა და ჩვენ დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელს გუგა ქაშიბაძეს შევხვდით. პიროტექნიკით დაზარალებული ადამიანების რიცხვის შესაჯამებლად გასულ წელთან შედარებით. ყავდა მიღებული დაახლოებით 45 პაციენტი ამ სხვა პეტარდებისა და ასაფეთქებლებისგან დაზიანებით შემოვიდა. დაახლოებით ისეთივე რაოდენობა, როგორც შარშან და შარშაწინ იყო. ერთ-ერთი საბედნიერო წელს მძიმე შემთხვევები ძალიან მცირე დაფიქსირდა. ყველაზე მძიმე შემთხვევა იყო 8 წლის ბავშვი, რომელსაც შემთხვევით მოხდა მეძღვრის მიერ დასრული ასაფეთქებელი სახის მთლიანი სახის დამწრობა მიიღო ორივე ქუთუთოსი. მას რამოდენიმე პერიოდში გუნდაობდა დამწრობის ცენტრში, საბედნიეროდ მისი მდგომარეობა სტაბილურია, უკვე გაიწერა ბინაზე. დანარჩენ შემთხვევებში შედარებით მსუბუქი ფორმები იყო. წინა წლებში გაცილებით უფრო, თქვათ, სერიოზული
დაზიანებები ჰქონდა. როგორც დამწვრობის ცენტრის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ძირითადი გამომწვევი მიზეზი პიროტექნიკის არასწორი გამოყენება იყო. ხშირად ადამიანები ინსტრუქციებს არ ეცნობიან, როგორ უნდა გამოიყენონ ესა თუ ის ასაფეთქებელი მოწყობილობა და ამას ფატალურ შედეგამდე მივყავართ. თითოეულ ასაფეთქებელს თავისი გარკვეული დენთის მოხდი გააჩნია. ანუ არასწორი გამოყენების შემთხვევაში რაც არ უნდა უსაფრთხო იყოს ერთი შეხედვით და რაც არ უნდა იაფიღირდეს, ხო? იგივე თქვა დახურულ მუჩი გარკვეული თქვა პეტარდის აფეთქება საკმაოდ სერიოზულ დაზიანებას შეიძლება გამოიწვიოს, მით უმეტეს თუ ბავშვზე არის თქვა საუბარი. ერთი არის რომ თქვა იმ ელემენტარულ ინსტრუქციას თქვა არ კითხულობდნენ და არ მისდევდნენ ესეთი დაზიანებები, იმიტომ რომ თითოეულ მოდგას გარკვეული ინსტრუქცია ის რომელიც ყველა არ წერია, ის უნდა დავიცოთ. თუ გვინდა რაღაც თქვა ზეიმი მოვაწყოთ ის რომ დაზიანება არ მივიღოთ არც ჩვენი ოჯახის წევრებმა და მეორე მიუხედავად იმისა ყოფილა შემთხვევების სამწუხაროდ რომ ეს ყველაფერი ინსტრუქცია დაუცვიათ, მაგრამ თვითონ მაშხალას ან პეტარდას უმტყუნია. ძალიან ბევრ ქვეყანაში პიროტექნიკის თავისუფლად გაყიდვა აკრძალულია. ამით შემცირებულია პიროტექნიკის არასწორი გამოყენებით დაშავებულთა რიცხვიც. მაშინ როცა გადავწყვეთ, რომ მაინც უნდა შევიძინოთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი. დაკვირვებით გავეცნოთ მისი მოხმარების წესს. მოვითხოვოთ ახალი, ანუ ვადის მქონე პიროტექნიკა. დავაკვირდეთ, რომ არ ქონდეს რაიმე დაზიანება და რაც ყველაზე მთავარია, მოვარიდოთ ბავშვები პიროტექნიკას. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრომ. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. გიჩხუბი ეროდეს მეცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს.
ეკლესიური აუ შემორჩენილი მოძღვარი მართულო კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა რომ სიყვარული უფრო ძლიერი ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთდა ბატონი იმედა მაკასარაშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე. დილომშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ სტუდიაში გვესტუმრეთ. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. 2014 წელს გაცემული, 2014 წლის 1 მარტამდე გაცემულ მართვის მოწმობებს, ანუ C, C, D და DE კატეგორიის მართვის მოწმობებს, იურიდიული ძალა უნარჩუნდებათ 2019 წლის 1 მარტამდე. ადრე იყო 2018 წლის 1 სექტემბრამდე, ეხლა ეს ვადა გაიზარდა. ანუ მათ უფრო მეტი აქვთ საშუალება მიეცათ, რომ მივიდნენ და გააკეთონ ეს მართვის მოწმობები. რა მიზნით გადაიწია ვადამ? ვადის გადაწევის მიზანი ის იყო, რომ ძალიან დაბალი აქტივობა იყო იმ ხალხისა, ვისაც უნდა შეეცვალა მართვის მოწმობები. შესაბამისად, როგორც წესი, ჩვენ ყოველთვის გვახასიათებს ბოლო წუთებამდე მოვიტოვოთ ეს საქმე და ბოლოში გავაკეთოთ, ბოლოს შევცვალოთ, მართვის მოწმობა იქნება თუ სხვა დასაკეთებელი. ამიტომ ვადის გადაწევა მოგვიწია, იმიტომ რომ დაახლოებით 250,000 მართვის მოწმობა იყო შესაძლებელი და ფიზიკურად შეუძლებელი იყო იმ მოკლე ვადაში ეს განხორციელებულიყო. შესაბამისად, ვადა გადავწიეთ გონივრული ვადით 2019 წლის 1 მარტამდე მიეცა შესაძლებლობა ყველას განეხორციელებინა მართვის მოწმობების განახლება და შეეცვალათ მართვის მოწმობა. ანუ ეს ის კატეგორიაა, რომლის მძღოლებიც მართავენ სამარშრუტო ტაქსებს, ავტობუსებს. ფაქტიურად საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერდება თუ არ მივიდნენ ეს ადამიანები და არ გაიარეს. ნუ რა თქმა უნდა, თუ არ განაახლეს მართვის მოწმობები, მათ უფლება არ ექნებათ მართონ შესაბამისი კატეგორიის სატრანსპორტო საშუალება. ეს ეხება როგორც ვთქვით, სატვირთო სატრანსპორტო საშუალების ღოლებს, სამგზავრო სატრანსპორტო საშუალების ღოლებს და ესევე მისაბმელიანი სატრანსპორტო საშუალების ღოლებს. ამ სამი კატეგორიის ღოლს ვალდებულება აქვს 2019 წლის 1 მარტამდე შეცვალოს განაახლოს მართვის მოწმობა. ბატონო, და საინტერესო კიდევ ერთი ფაქტი, როდესაც მართვის მოწმობებს იღებდნენ ეს ადამიანები, მათ მისცეს უვადო მართვის მოწმობები. ეხლა რატომ გახდა ეს მართვის მოწმობა ვადიანი? როგორც ვიცი, ეს A და B კატეგორიის შემთხვევაში 15 წლიანი ვადით გაიცემა და უფრო C, C და D 5 წლის ვადით გაიცემა. რატომ ხდება ესე? მოგესალმებით, 2014 წლის 1 მარტს ძალაში შევიდა ახალი კანონი საგზავნო მოძრაობის შესახებ, რომელმაც განსაზღვრა, რომ საქართველოში მოქმედ მართვის მოწმობებს უნდა ქონოდათ გარკვეული კატეგორიების შეზღუდვა ვადის დაწესება შემოვიდა სავალდებულო, ანუ ვადიანი უნდა გამختارიყო მართვის მოწმობა. ეს ძირითადად განპირობებული იყო იმ დირექტივებით და ასოციაციების ხელშეკრულებით, რომელიც საქართველოს გააფორმა ევროკავშირთან მოგესალმებით და საქართველოს კანონმდებლობის დაახლოება და ჰარმონიზაცია უნდა მოხდეს ევროკავშირის კანონმდებლობასთან. შესაბამისად, სავალდებულო არის გარკვეული პერიოდულობით გადამოწყვეტეს ცხოველის ჯანმრთელობის მდგომარეობა მაგალითად. ამიტომ პერიოდული გადამოწყვეტა გულისხმობს იმას, რომ შესაბამისად უნდა მოხდეს მართვის მოწმობის განახლებაც. და ის პირები, ვინცაც ეხლა უწევს მართვის მოწმობის განახლება და შეცვლა, სავალდებულო არის წარმოადგინოს მომსახურების სააგენტოში მართვის მოწმობა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა, რომელიც გაიცემა შესაბამისი სამედიცინო დაწესებულება. და თანხაც ალბათ გარკვეული. საფასური შეადგენს 15 ლარს მართვის მოწმობის განახლების შემთხვევაში, ხოლო დაკარგული მართვის მოწმობის აღდგენის შემთხვევაში საფასური შეადგენს 35 ლარს.
და დაკარგული მართვის მოწყობის შემთხვევაში არანაირი სხვა დამატებითი საბუთი არ არის საჭირო. არანაირი დამატებითი საბუთი პირადობის მოწყობას წარმოადგენს ჯანმრთელობის გამარჯვების შესახებ ცნობას და საფასურს გადაიხდის ადგილზე. გასაგებია ბატონო მე და ადამიანები რომლებიც ეხლა იღებენ მართვის მოწმობებს, მათ უკვე ალბათ აღარ მიეცემათ უღადო არა, დღეიდან, არა 2014 წლის 1 მარტიდან ყველა მართვის მოწმობა გაიცემა ვადის მითითებით. ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, A და B კატეგორიას მოტოციკლებს და მსუბუქი სატრანსპორტო საშუალების მძღოლებისთვის, ესევე სამშენებლო ტექნიკის მძღოლებისთვის და ტრაქტორის მძღოლებისთვის ეს განისაზღვრა 15 წლის ვადით, ხოლო სატვირთო, სამგზავრო და მისაბმელიანი სატრანსპორტო საშუალების მძღოლებისთვის ეს ვადა განისაზღვრა 5 წელი. ანუ აქვს მნიშვნელობა, როდის ავიღეთ ეს მართვის მოწმობა. მაგალითად, მე თუ 10 წლის აღებული მაქვს მართვის მოწმობა, დღეს რო გამოვცვალო 10 წლის წინანდელიდან იწყება 10 თვლა, ხო? სტაჟების მითითება ჩვეულებრივად ხდება მართვის მოწმობაში, ანუ არის სპეციალური გრაფა აღნიშნა, სადაც ხდება თუ როდის მოიპოვეთ ესა თუ ის კატეგორია და შემდეგ მითითებულია მეორე გრაფაში ამ კატეგორიის მოქმედების ვადა. როგორც კი ეს მოქმედების ვადა ამოიწურება, თქვენ ვალდებული ხართ მიმართოთ მომსახურების სააგენტოს შესაბამის სერვის ცენტრს და მოახდინოთ მართვის მოწმობის განახლება. 2014 წლის 1 მარტამდე გაცემულ მართვის მოწმობებში, რა თქმა უნდა, არ იყო მითითებული ვადა, ამიტომ ეს ვადა განსაზღვრა საგზავნო მოძრაობის შესახებ კანონმა და მეუთითა, რომ A და B კატეგორიისთვის, ამ კატეგორიის სკოლებისთვის მართვის მოწმობის შეცვლა სავალდებულო იქნება 2028 წლამდე, ხოლო მაღალი კატეგორიების უფრო როგორც არის სატვირთო, სამგზავრო და მისაბმელიანი სატრანსპორტო საშუალებები, მათთვის მართვის მოწმობის განახლება სავალდებულო იყო 2018 წლის 1 სექტემბრამდე და შემდეგ ეს ვადა გადაეწია 2019 წლის 1 მარტამდე გაუგრძელდა ვადა. ესევე მინდა გამმარტო, რომ ის პირები, ვინც ვერ მოასწრებენ 2019 წლის 1 მარტამდე მართვის მოწმობის შეცვლას, მათ ისევ იქნება შესაძლებლობა 2019 წლის 1 მარტის შემდეგ შეცვალონ მართვის მოწმობა, იგივე პროცედურების გავლა მოუწევთ, რაც დღეს არის სავალდებულო, ოღონდ მათ არ ექნებათ საშუალება 1 მარტის შემდეგ დაჯდნენ საჭესთან როგორც მძღოლები და მიიღონ საგზავნო მოძრაობაში მონაწილეობა როგორც მძღოლებმა. სანამ არ განახლდებიან ამ შემთხვევაში რა მოხდება? ამ შემთხვევაში როგორც კატეგორიის არ ქონე მძღოლი, შესაბამის კატეგორიის არ ქონე მძღოლი, ისე განიხილება და რა თქმა უნდა დაჯარიმდება. დაჯარიმდება ალბათ მართვის მოწმობას ჩამოერთმევა რა ისე ჩამოერთმეული იქნება? მართვის მოწმობა არ ჩამოერთმევა, იმიტომ რომ თუ მართვის მოწმობაში B კატეგორია გაქვთ, ეს B კატეგორია მოქმედია და თქვენ შეგიძლიათ მართოთ B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალება. არ უნდა მართოთ ისეთი სატრანსპორტო საშუალება, რომლის კატეგორიას უკვე ძალა აღარ აქვს. გასაგებია. ბატონო მე და ეხლა ვინც აბარებს გამოცდებს რამე შეიცვალა გამოცდის ჩაბარების მხრივ? გართულდა უფრო ეს? არა, გამოცდები ჩვეულებრივად იგივე წესით ვარდება, თეორიული და პრაქტიკული გამოცდის ნაწილი ორივე კუთხე იგივე არის, რაც აქამდე იყო. თეორიული გამოცდას აბარებთ და თეორიული გამოცდის ჩაბარების შემდეგ 30 დღის ვადა გაქვთ იმისაც, რომ ჩააბაროთ პრაქტიკული გამოცდა დახურულ მოედანზე. ანუ წლების წინ მაგალითად როცა სათვალთვალო კამერები, უბრალოდ ჭკვიანი კამერები არ იყო დამონტაჟებული, მაშინ სხვანაირი იყო მოძრაობა თბილისში. დღეს დაარეგულირა ამ კამერებმა მოძრაობა, ანუ სტატისტიკა თუ იცით თქვენ როგორია დაუშვათ დარღვევების თუ ავტოავარიების. ჩემსასწავლი არ არის ეს სტატისტიკა, მაგრამ როგორც ვიცი, რა თქმა უნდა შედეგი არის, ეფექტი აქვს ჭკვიან კამერებს. გამომდინარე იქიდან, რომ მძღოლმა იცის თუ ის დაარღვევს და შეგნებულად დაარღვევს, მას მიუვა შესაბამისი ჯარიმა და დაჯარიმდება ჭკვიანი კამერების მიერ. ეს ძირითადად ჭკვიანი კამერები ისეთ ადგილებშია, სადაც მომატებული რისკი და საფრთხე იყო ავარიების და ეს რა თქმა უნდა ავარიების რაოდენობა შემცირებული. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ წლევანდელი წლიდან არ იქნება ეს ავტოავარიები და უფრო კარგად ატარება. ხშირად აბრალებენ ხოლმე, რომ როდესაც ქალბატონები ზიან საჭესთან, რაღაც ცოტა უხერხული სიტუაციები იქნება ხოლმე, ხო? ნუ არის კარგი მძღოლი ქალბატონის და არის ცუდი მძღოლი მამაკაცის, ასე რომ სქესის მიხედვით არა, ამას ნამდვილად დისკრიმინაცია არ ჭირდება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბატონი იმედა მაკასერაშვილი გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე.
და სანქტუსი, ასე ქვია უწმინდესი საგალობელს, რომელსაც ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი ასრულებს, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ სოპრანო თეონა დვალი. მოდით ერთად ვნახოთ ეს საგალობელი და შემდეგ თეონა დვალთან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.
აი ესეთი არაჩვეულებრივი საგალობლით, რომელსაც ასევე არაჩვეულებრივი შემსრულებლები ასრულებდნენ, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ქალბატონი თეონა დვალი, უცხოეთში მოღვაწე ქართველი ახალგაზრდა წარმატებული ლამაზი სოპრანო, დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან. პირიქით მადლობთ რომ მასპინძლობთ. პირველ რიგში გილოცავთ დაოჯახებას. ძალიან დიდი მადლობა. ბედნიერებას გისურვებთ და ყველაფერს კარგს და წარმატებებს. რა არის საქართველოში თქვენი ჩამობრძანების მიზეზი, იმიტომ რომ გათხოვდით იტალიაში, თქვენი მეუღლე იტალიელი. და ნავსაყუდელი ასე თუ ისე გაქვთ უკვე იტალიაში. ჩემი მეორე სახლი გახდა უკვე იტალია. საკმაოდ უკვე დიდი ხანია და ჩვენ მე და ჯაკომო გადავწყვიტეთ რომ რადგან კათოლიკურ შობას აღვნიშნავთ მასთან სახლში, თავის ოჯახის წევრებთან ერთად, მე ვთხარი რომ ეს ტრადიცია უნდა დავამკვიდროთ და ახალ წელს და საშობაოდ აუცილებლად უნდა ჩავიდეთ საქართველოში და სწორედ ეს არის უკვე მესამე წელია. და ჩამოვდივართ აუცილებლად საქართველოში შობა ახალი წლის შესახვედრად. ჯაკომო მართალია წავიდა უკვე გაფრინდა, მაგრამ მე დავრჩი რომ რადგან ქალბატონ გულიკო კარელთან მეცადინეობ ყოველ დღე და რადგან მაქვს სამომავლო გეგმებში შედის მრავალი კონცერტი, დებიუტი მაქვს რამოდენიმე თეატრში და მოკლედ აუცილებლად უნდა მომემზადო და ჩავდგე ფორმაში. საქართველოს თუ უკავშირდება თქვენი სამომავლო გეგმები? სამომავლო გეგმები აუცილებლად როგორც წესი საქართველოს შედის. პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი ხნის ოცნება ავისრულო და დიდი სოლო კონცერტი გავაკეთო ორკესტრთან ერთად და იქ მყავდეს სტუმრები, ჩემი კოლეგები, არა მარტო ქართველები, არამედ იტალიელი და დიახ თბილისში და ამას გეგმავდა ფიქრობ რომ წელს იქნება ეს ოცნება ასრულდეს და მოვაბათ თავი რაბენაირად. ასევე მოკლედ არის რამოდენიმე გეგმა რომელიც აუცილებლად უნდა ავასრულო საქართველოსთან დაკავშირებით, ხოლო უმრავლესობა მაინც უცხოეთს უკავშირდება. იქ მაქვს ომანში მღერი გამოჩენილ ტენორთან ერთად, რამონ ვარგასთან ერთად. შემდგომში მაქვს ტაბატ მატერი პერგოლეზის ქალაქ იეზიში და ანკონაში. მე ხარ ჩამოსვლა დავიწყე მე შინე რაღაცა არ გამომრჩეს. იქ არის ასევე ქალაქ ლერიჩში. დატვირთული გრაფიკი გაქვთ ესე იგი. ნამდვილად ძალიან დატვირთული და ამიტომ რაღაც ბევრი დიდი პროგრამა მომაწვა. დაამაწვა და ქალბატონ გულიკოსთან მოკლედ მეცადინეობთ რა სხვადასხვა ნაწარმოებს, სხვადასხვა ოპერებს და რამდენი წელია რაც ქალბატონ გულიკოსთან მეცადინეობთ? და მე ვიცი რომ თქვენ დისტანციურადაც მეცადინეობთ ხოლმე. დიახ, ქვეყნიდან ქვეყანაში. არ ვიცი როგორ გამიმართლა, მე საერთოდ ზოგადად ქალბატონ გულიკოსთან რომ აღმოჩნდი, რადგან მე რასაც დღეს წარმოვადგენ ეს არის მისი დამსახურება. ქალბატონ გულიკოსთან მოხდი, როდესაც კონსერვატორიაში ჩავაბარე ვოკალურ განყოფილებაზე და მას შემდეგ ესეთი ყოველდღიური ძალიან ინტენსიური კავშირი გვაქვს და თქვენ აღნიშნეთ, სწორედ უცხოეთიდანაც აუცილებლად ვუკავშირებთ არა მარტო მე იქ ნინო სურგულაძე, ქეთევა კემოკლიძე, სოფო გორდოძე, მრავალი სხვა. მისი ბევრი მოსწავლეა დღეს. ბევრი სტუდენტი, დიახ. ვუკავშირდებით მას, როდესაც რაღაც მნიშვნელოვანი კონცერტი გვაქვს და მასთან ასე ვთქვათ, სავარჯიშოებს ვაკეთებთ, გამღერდებით და გვამღერებს და იქ შენიშვნებს გვაძლევს ყოველთვის და მას ისეთი წარმოდგენა აქვს ბგერაზე, რომელიც მე მგონი რომ თითქმის აღარავის აღარ აქვს ისეთი წარმოდგენა ბგერის სილამაზეზე და მოკლედ ძალიან ბევრს მეცადინებ და მას მე ვოკალურ დედას ვუწოდებ. არის. როგორ მოხდით ლასკალაში? როგორც ვიცი 500 ბავშვიდან რა, 500 ახალგაზრდიდან თქვენ შეგარჩინეს. დიახ, მე ნამდვილად ასევე ამაშიც ძალიან გამიმართლა და რაღაც ძალიან უცნაურად აღმოჩნდი. იქ ჩემმა მენეჯერმა გააგზავნა ჩემი მონაცემები, ჩემი ვიდეო და შემდგომში აღმოჩნდი ესე დიანა დამრაუს შემცვლელად. ფანტასტიკური მომღერლის, მე იქ არაჩვეულებრივი გამოცდილება მივიღე, ვუყურებდით როგორ მუშაობდნენ ისინი, ჩვენ როგორ ვიმუშავეთ იქ დირიჟორთან თუ არაჩვეულებრივ რეჟისორთან ერთად და მე ის პერიოდი ძალიან ისე კარგად მახსენდება და არ ვიცი, მე მგონია რომ უნდა დავბრუნდე მალე. როგორ დაგხვდნენ ლასკალაში? ქართველებიც არიან, როგორც ვიცი, რომლებიც ახალბედა ქართველებს ძალიან დიდ დახმარებას უწევენ ხოლმე. თქვენ როგორ შეგხვდათ? მე იქ დამხვდა რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი პიანისტი უკვე რომელიც ლასკალაში ძალიან დიდი ხანია რაც მუშაობს. ეს არის ქალბატონი მზია ბახტურიძე
მასთან მე მრავალი გაკვეთილი გავიარე, მან გამიზიარა თავისი გამოცდილება და ეს პერიოდი იყო ძალიან დატვირთული, მართლა დილით გავდიოდი სახრიდან ღამე გვიან შემოვდიოდი და მოკლედ ის პერიოდი ნამდვილად ძალიან დატვირთული იყო და ისეთ ნაყოფიერი აღმოჩნდა ჩემთვის, რომელმაც მე ბევრი კარი გამიღო. ვოკალურ სამყაროში. მოდით ახლა ოჯახის კარი გავაღოთ, გვაინტერესებს თქვენი და ოჯახების ამბები, თქვენი მეუღლე როგორც უკვე აღნიშნეთ იტალიელი და სანამ ეთერში შევიდოდით, ამბობდით, რომ უწმინდესის ლოცვა-კურთხევით გავთხოვდიო. როგორ მიიღეთ ეს ლოცვა-კურთხევა? მოგიყვებით ამ პატარა ისტორიას, რამოდენიმე, რა თქმა უნდა, მე ძალიან ბედნიერ ადამიანად ვთვლი თავს, რადგან უწმინდესთან არაერთხელ მომიწია შეხვედრა მასთან და ერთ-ერთი ესეთი შეხვედრის დროს ვიყავი ლექსოთორაძესთან ერთად, არაჩვეულებრივ პიანისტთან და ასევე უნდა შემესრულებინა ნაწარმოები, მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ მოვხვდი უწმინდესის გვერდით და ის აურა რომ გადმოვიდა, არ ვიცი, ნუ იმდენად ავივსე ამ ემოციებით, რომ დავიწყე ტირილი ვერ გავჩერდი. დიდი ხანი იქ ლექსოც მანიშნებდა, რომ გავჩერებულიყავი, რადგან თან მე უნდა მემღერა და მე უწმინდესმა რაღაცნაირად ხელი მომკიდა და მიკითხა, რომ როგორი ცივი ხელები გაქვთო. მეუთხარი უწმინდესო, დიახ, ნამდვილად მე ყოველთვის ცივი ხელები მაქვს, მაგრამ ესე იგი გული გაქვსო თბილიო და მეუთხარი მაგდენი ნამდვილად არ ვიცი თქო და მე მითხრა, რომ თქვენ გათხოვილი ხართ, მეუთხარი არა თქო და მაშინ მალე უნდა გათხოვდეო. ძალიან ზუსტად იქიდან ერთ წელში კი გავთხოვდი. ეს მეუღლეც მოძებნეთ. ძალიან მართლაც არაჩვეულებრივი ადამიანია ჯაკომო. არის საქართველოზე უზომოდ შეყვარებული. პროფესიით რა არის დაკავშირებულია საოპერო ხელოვნებასთან? გეტყვით ახლა მაგასაც, არის ბიზნესმენი და არის საოცარი მელომანი. მე ხანდახან ვფიქრობ, რომ მე ესეთი ზედმიწევნით და ღრმად მე ჩემი პროფესია არ ვიცი, როგორც იცის ჯაკომო. როდესაც მღერი და რაღაც შეიძლება ორი სიტყვა გამოვრჩეს, რაღაც ვერ გავიხსენო, ჯაკომო აუცილებლად მახსენებს და მან არა მარტო თქვა სოპრანოს პარტია იცის, ყველას პარტია იცის აუცილებლად და მიმღერის ხოლმე სხვადასხვა პარტიებს და როდესაც მისი კოლექცია ვნახე დისკების, მივხვდი, რომ მე არასდროს აღარ მომიწერდა დისკის ყიდვა, რადგან ყველა ოპერის ჩანაწერი აქვს. საკარგია. და დიახ და შეყვარებულია მოკლედ ჩვენს სამშობლოზე, იცის წერა-კითხვა იცის, მართალია არ იცის ზუსტად რას კითხულობს, ამიტომ მე ვუთარგმნი ხოლმე, მაგრამ ვცდილობს რომ ისწავლოს. ანბანი იცის, წერა-კითხვა იცის ძალიან კარგად და ასევე ზედმიწევნით კარგად იცის და უყვარს ქართული ხელოვნება, ჩვენი ფოლკლორი, ყოველთვის თვითონ რთავს და უსმენს, ისე რომ მე არ მეკითხება, მე არ ვაძლევ მას რჩევებს, ვთქვათ, ვის უნდა მოусმინოს და ვის არა, ის ყოველთვის რთავს და უსმენს სხვადასხვა საოპერო მომღერლებს, იქ არა მარტო ასევე საესტრადო და ფოლკლორულ ნაწარმოებებს. და შეყვარებულია მოკლედ არ ვიცი ძალიან მართლაც შეყვარებულია ჩემს სამშობლოზე და ეს ყველა ძალიან მახარებს. ორი ქვეყნის მოსახლეობას ძალიან ბევრი გვაქვს საერთო როგორც ამბობენ ხოლმე და ალბათ მან ეს სულიერი სიახლოვე იპოვა საქართველოსთან. ნამდვილად იპოვა და ასევე იმასაც აღნიშნავ რომ შობის დღესასწაულზე კიდევ ერთხელ ესე უცნაურად აღმოჩნდით უწმინდესთან და უწმინდეს იქ ჯაკომო იყო გაოცებული, ამდენი ემოციებით, მე მგონი დაიბნა კიდეც, ფერქვთალი იყო და უწმინდესმა დაგლოცა და მე იმ დღეს ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიყავი და დღემდე მე ის გამომყვა, ეს მადლი და ასევე ჯაკომოსაც და ვართ ორივე ძალიან ბედნიერები, რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა. ძალიან კარგი. ყველაზე მეტად რა გენატრებათ ხოლმე, როდესაც იტალიაში ხართ, საქართველოში რო არ ცხოვრობთ, მაშინ ყველაზე მეტად რა გაკლიათ იქ? რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახის წევრები, ყველაზე მეტად. და რო გითხრათ ახლა ქართული საჭმელი მენატრება თქო, მოგატყუებთ. ნუ ახლა იტალიაში მიყვარს ძალიან და იქ ვცდილობ რა მე თვითონაც გავაკეთო. ახალი ვარ ამ საქმეში და ამიტომ ვცდილობ იტალიური და ქართული კერძები გავუკეთო. ჯაკომოს რომელსაც საოცრად უყვარს ასევე ქართული სამზარეულო. და მოკლედ ყველაზე ძალიან რა თქმა უნდა მე მაინც ჩემი ოჯახის წევრები მენატრებიან, მე მეგობრები და ასე ზოგადად აკყოფნა მე ძალიან მიყვარს. ძალიან კარგი. ჩვენი საუბრის დრო ფაქტიურად უკვე იწურება, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ საუბრის დასასრულს, რომ რა რჩევებს მისცემდით
ახალდამწყებ მომღერლებს, რომლებიც ეხლა იკვალავენ გზას და მათ უნდათ რომ საზღვრებს გარეთ გავიდნენ და იქ უკეთესად შეისწავლონ თავიანთი პროფესია. ესე იგი, ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს მე ვურჩევდი რომ იშრომონ ყოველ დღე თავდაუზოგავად, რადგან თუ ეს ის არის, რაც ყველაზე ძალიან უნდათ, რადგან ეს უნდა გინდოდეს მთელი გულით და სულით უნდა იყო ამაში თავით გადართული, იშრომონ, ძალიან ბევრი იმეცადინონ, ჩვენ გვყავს ფანტასტიკური პედაგოგები და მოკლედ თავი არ დაზოგონ და რაც თავარია, ისინი აუცილებლად მოხვდებიან ამის შემდეგ საჭირო დრო საჭირო ადგილას და ფიქრობ რომ უნდა იოცნებონ, რადგან ოცნებები ხდება. მე ბევრი ოცნება ამეხდა და მათაც აუხდებათ და მე მათ ამას გულით ვუსურვებ. დიდი მადლობა, თქვენს გისურვებთ, რომ თქვენი დარჩენილი ოცნებებიც აქ ხდებოდეთ. თეონა დვალი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, შეგახსენებთ, საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ახალგაზრდა სოპრანო და 15 იანვრის დილის განთიადიც დასრულდა. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.